მოგესალმებით ვიბასო და მაყურებლებო. დღეს 17 ნოემბერია და მე მგონი ყველა, არა მარტო სპორტის მაყურებლებმა, კარგად იცით, ვინც საქართველოში ცხოვრობს და არა მარტო საქართველოში მაცხოვრებლებმა, საერთოდ ქართული სპორტისა და ხელოვნების მაყურებლებმა, რომ 17 ნოემბერს დაიბადა კოტე მახარაძე. დღეს იგი 91 წლის გახდებოდა. ადამიანი, რომელიც იყო უნივერსალური ერუდირებული, განათლებული წიგნიერი. მე არ ვიცი ესე პროფესია, რომელსაც არ დაუფლებია კოტე მახარაძე. საკმარისი იყო რამდენიმე დღე და სურვილი იმისა, რომ ახალი პროფესია შეისწავლა და ზუსტად ერთ კვირაში უკვე იმ პროფესიონალს, ვინც წლების განმავლობაში მუშაობდა იმ დარგში, კოტე მახარაძე ასწავლიდა თუ რა უნდა გაეკეთებინა უფრო უკეთ. კოტე მახარაძე იყო შეუდარებელი, ისტორიული, განუმეორებელი. მე არ ამგონია, რომ უკვე ორი საუკუნეა ცხოვრობთ, მე 21-ე, რომ ორ საუკუნეში კი არა, სამ საუკუნეშიც კი დაიბადოს ისეთი პიროვნება, როგორიც იყო კოტე მახარაძე. მე ვამბობ, ისეთი ნიჭიერი. რაც ეხება მის სპორტულ კომენტატორობას, აქ უკვე მაშინ დაესვა წერტილი ყველა კითხვას, როგორია კოტე მახარაძე, როცა რუსმა კომენტატორებმა აღიარეს საუკუნის საუკეთესო კომენტატორად. რუსმა კომენტატორებმა. მას რუსულ ენაზე ისევე მიყავდა რეპორტაჟი, როგორც ქართულ ენაზე, თქვენიც, რომ იყო რაღაც სასწაულებრივი მცოდნე ქართული ენის, რუსული ენის, კიდე უცხო ენის, მაგრამ რეპორტაჟები მიყავდა რუსულად, ქართულად და მისი გამონათქვამები რუსულ ენაზე და ქართულ ენაზე და მისი ფრთოვანი ფრაზები ჩვენ არასდროს არ დაგვავიწყდება. Но чемთვის, როგორც ქართველ ებრაელისთვის, მისი საფეხბურთო რეპორტაჟების დროს ნათქვამი, როდესაც სოფლიო ჩემპიონატის მატჩი მიყავდა, რომ заканчивается 26-я минута и тут же начинается 27-я минута. ეს მე ძალიან კარგად დავიმახსოვრე, რა თქმა უნდა, იყო იუმორი, სად წავიდოდა 27-ე წუთი, როცა 26-ე დამთავრდა. ყველამ კარგად ვიცით, ვერ სად წავიდოდა და როდესაც ქართული ებრაული მეგობრობის 26 საუკუნის იუბილე აღნიშნეთ, დამთავრდა 26-ი, დაიწყო 27-ე, მაშინ გამოვიყენე კოტე მახარაძის სიტყვები, რომ заканчивается 26-й век нашей дружбы, тут же начинается 27-й век. Гарда миса из состаули, რაც მოხდა 1990 წელს. Да შეიძლება სხვადასხვა კუთხით შევხედოთ აი ამ состаულს. ჯერ ერთი ის, რომ თბილისის დინამო ევროპის თასების მფლობელთა თასი მოიგო გერმანიაში გერმანულ კლუბთან, კარცაისი დაამარცხა დიუსელდორფში, ეს პოლიტიკურად ეს გამართლებული იყო და სპორტულადაც მითუმეტეს რომ ვაგებდით და ორი ბურთი გაიტანა ერთი ვლადიმერ გუცეევმა, მეორე ვიტალი დარასელიემ, ერთი აფხაზეთის წარმომადგენელმა და მეორე ოსეთის წარმომადგენელმა, რა თქმა უნდა ორივე ქართველი იყო, უბრალოდ ეხლა როდესაც ისტორიკოსები დაფიქრდნენ და ჩასწვდნენ ხრმასთან ყველაფერს, მაშინა თქმამაღლა, თორე იმ დროს არავის არ ფიქრია ვინ იყო ლოლო გუცეევი, ზეიდა, ვინ იყო ვიტალი დარასელია. ორივე იყვნენ საქართველოს ნაკრების წევრები და საქართველოს შვილები და ასე დარჩა, რა თქმა უნდა, მეხსიერებაში. მოკლედ, აი ამ თამაშის შემდეგ, როდესაც კოტე მახარაძემ გამოაცხადა, რომ я представляю, что творится в столице Грузии, აი ეს იყო რეპლიკა, რამაც გამოაღვიძა მთელი საქართველო, თუმცა მე არ მგონია, რომ იმას ვინმე ცოტა ისე მიძინებული უყურებდა, იმიტომ რომ ვიგებდით ევროპის თასების თასს, რომელიც პირველი იყო საერთოდ ქართული ფეხბურთის ისტორიაში და სპორტის ისტორიაში, თუ არ ჩავთვლით კიდევ კალათბურთელთა მიერ 1962 წელს ევროპის ჩემპიონთა თასის მოგებას. და სწორედ აი ამ სიტყვის შემდეგ, აი ამ ფრაზის შემდეგ, რომელსაც ფრთოვანი ფრაზა შეარქვეს რუსულად, ტრილატაე ფრაზა კონსტანტინ ივანოვიჩ მახარაძე, მთელი საქართველო გამოვიდა გარეთ. გამოვიდა გარეთ, იმიტომ რომ ყველა ამ პროტესტს მიერ ნათქვამის შემდეგ იფიქრა, რომ ყველა გარეთ არის და მესახში როგორ ვიქნებია. და ასე შედგა დიდი სპორტული საზეიმო რევოლუცია, რომელიც მიმდინარეობდა მთელი ღამის განმავლობაში, მთელი მეორე დღის პირველი ნახევრის განმავლობაში და ისიც მახსოვს, რომ გამოვიდა ჩემი მეგობარი, ერთ-ერთი უფროსი მეგობარი მაშინდელი საქართველოს სახელმწიფო ავტოინსპექციის უფროსი ტელევიზიიდან და თქვა, რომ არაფერი ინციდენტი არ მომხდარა მაშინ, როდესაც
უამრავი რაოდენობის ახლა მასში მილიონი მანქანა არის საქართველოში. ვერ ვიტყვი, ახლა კი არის სხვა შორის. და არაფერი არ მომხდა რა მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მაღალი სიჩქარით დახვრდნენ მანქანები და დროშებს აფრიელებდნენ და გაქიოდნენ დინამო. მხოლოდ 50,000 სიგნალი გადაიცვა და პროფილაქტიკებში სასწრაფოდ მაშინ იმ თექმომსახურეობის ალბათ სამართველოდან ეს სიგნალები მიაწოდეს, რომ გამოეცვალათ. ეს იყო დიდი ზეიმი, რომელიც შექმნა თავად კოტე მახარაძემ, რა თქმა უნდა, თბილისის დინამოს წარმატების შემდეგ. კოტე მახარაძე იყო არამარტო სპორტული კომენტატორი, ის იყო მსახიობი, ძლიერი მსახიობი. მას არასდროს ისეთი გამონაკლისის გარდა ესეთი მეორე ხარისხოვანი როლი არ შეუსრულებია. ყოველთვის იყო პრემიერი, ესე შემიძლია თქვა, როცა პრემიერა იდმებოდა, ის იყო ყოველთვის ლიდერი, ის იყო ყოველთვის ყურადღების ცენტრი და მე ისიც არ დამავიწყდება, რომ მან თელავივში, ისრაელში 1988 წელს ითამაშა პრემიერა ჯემალ აჯიაშვილის ამ მსოფლიო პიროვნების, მსოფლიო საუკეთესო მთარგმნელის, ესეისტის, პუბლიცისტის, პოეტის, მწერლის, ეს არის ქართველ ებრაელთა ბელადი, შეიძლება ითქვას პოეზიაში, და ადამიანი არამარტო ქართველ ებრაელთა, არამედ საქართველოსთვის დარჩა შეუდარებელ, მოკრძალებულ, ზედმეტად მოკრძალებულ, თავდაბალ და ყველანაირად განვითარებულ პიროვნებად. და სწორედ მისი სცენარის მიხედვით, სწორედ მისი პიესის მიხედვით გამოიღვიძე ხნა, რომ მან პრემიერა დადგა თელავივში და მას აჩუქეს მოსეს როლში, იყო მაისეის, თუ ესე შეიძლება ვთქვათ, და აჩუქა იერუსალიმიდან ჩამოსულმა მუზეუმის დირექტორმა მაისეის მოსასხამი, ანუ მოსეს მოსასხამი. აჩუქე ახლა, მართლა მოსეს მოსასხამი იყო თუ არა, ექსპერტ ჩვენ არ ჩაუტარებდით ექსპერტიზას ამას და დავიჯერეთ, რა თქმა უნდა, ათხოვა 2 საათი, მაგრამ 2 საათის შემდეგ ოდემ ისე ითამაშა ეს როლი, რომ მან თქვა, რომ ზდა მიჭირონ, მე ამას უკან არ წავიღებ და აჩუქა. და მერე გავიდა დრო, როცა ჩემი 70 წლის იუბილე იყო, მისი ქალიშვილი კოტე უკვე გარდაცვლილი იყო, მაგა მახარაძე მოვიდა, მოიტანა ეს წლების განმავლობაში, ეს იგი ამას ინახავდა და მოიტანა და მაჩუქა ეს, და მე კიდევ აჩუქე ქართველთა და ებრაელთა ურთიერთობის, ან საქართველოს ებრაელთა ისტორიის მუზეუმს, რომლის დირექტორი გივი ღამბაშიძეა და დღეს მას ხედავს ყველა, ვისაც აქვს სურვილი დაათვალიეროს ეს მუზეუმი. მოკლედ, დღეს ისტორიული პიროვნების კოტე მახარაძის დაბადების დღე, კიდევ ერთხელ საიუბილეო თარიღი არაა, მაგრამ კოტე მახარაძის დაბადებისა და გარდაცვალების დღეს ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ. დაბადება 17 ნოემბერს, გარდაცვალება სამწუხაროდ 19 დეკემბერს. და ეხლა მე მგონი ეს სიტყვა სამწუხაროდ უნდა მოხსნათ ალბათ ამ ჩვენს გამონათქვამებს, რადგან პირიქით საბედნიეროდ, რომ ასეთკაც წელიწადში ორჯერ მიხსენებ და უამრავი ხალხი მოდის დიდობის პანთეონში, სადაც იგი არის დაკრძალული სოფიკო ჭიაურელთან ერთად. აქ ჩემს გვერდით ვახტანგ გორიძე, აქ კიდე შოთა აკულაშვილი. შოთა გახლავთ სხვადასხვაობის იმ სახეობის წარმომადგენელი, რომელიც მიყავდა, რომლის რეპორტაჟი მიყავდა კოტე მახარაძეს, არც თუ ისე ხშირად, მაგრამ მაინც ეს არის ორთა ბრძოლები, ეს არის ბრძოლა წესების გარეშე, ასეც ვეძახით, მაგრამ უფრო ზუსტად დავად შოთა აკულაშვილი იტყვის, რომელიც მრავალი შეჯიბრებების მომსწრეა, რომლის მამა გახლავთ სწორედ ამ ფედერაციის პრეზიდენტი, ხოლო მთლად კონფედერაციის პრეზიდენტი კახა ბასილია. ჩვენ რამდენიმე დღის წინ ვისაუბრეთ ამის შესახებ. კახა ბასილია ახლა უცხოეთშია, ჩეხეთში იმყოლება თუ არ ცდები და საერთაშორისო ტურნირის ერთ-ერთი საჯი, ერთ-ერთი ორგანიზატორი და ერთ-ერთი ჟიურის ერთ-ერთი წევრი გახლავთ. ვახტანგ, შენ ხარ ახლა თბილისის დინამოს და საერთოდ საქართველოს ვეტერან ფეხბურთელთა გაერთიანებული პრეზიდენტი, მე ასე გეძახი შენ და მე მგონი ყველა ასე გეძახის, და შენთან არის ყველა ის ფეხბურთელი, რომლის ცხოვრებამ ჩაიარა კოტე მახარაძის თვალს, რომლის თითოეული ნაბიჯი აქვს კონსტატირებული და თითოეული ნაბიჯი აქვს შეფასებული კოტე მახარაძეს. თანაც შეფასებული ისე, რომ თითოეულ მათგანს არასდროს დაავიწყდება ამ დიდებული ისტორიული პიროვნების სიტყვები მის შესახებ. თვითონ შენი, როდესაც შენ საბჭოთა კავშირის
ნაკრების შემადგენლობაში არ დინამო სტადიონზე, მაშინ მე მგონი უნდრეც ვდებოდი თუ ორთო თუ არ ვწერდი და ორი ვითამაშეთ, ეს იყო შესარჩევი ეტაპი და უამრავი ხალხი იყო მოსული. ხუთი ქართველი თამაშობდა საბჭოთა კავშირში. ექვსი, ხო, აი მეცაც ვწერდი ხოლმე სიგადაში და მე მინდა შენ გაიხსენო ბოდე მახრაძე, იმიტომ რომ ეს ფრთოვანი ფრაზა მართალია იმ თამაშს არეკუთვნის, რომელშიც შენ მონაწილეობდი, მაგრამ გეკუთვნით ყველას, იმიტომ რომ თქვენ სწორედ ყველა თაობის წარმოადგენლებმა შექმნით ისეთი დინამო, რომელმაც ისტორიული გამარჯვება მოუტანა საქართველოს. მე არ მახსოვს შემდეგ იმის შემდეგ რაიმე აი ისეთი ზეიმი ყოფილიყო, როგორიც მაშინ. მე არ ვლაპარაკო სპორტის გამო, მე არ ვლაპარაკო სპორტის რომელიმე სხვა სახეობის გამო. ჩვენ ოლიმპიური ჩემპიონებიც ყოლია, ჩვენ ძალიან ბევრი სხვადასხვა სახეობის გამარჯვებული ყოლია, გათავებულები ვართ ამით და ოლიმპიური მედლებით ბევრი ათეულ ქვეყანას ერთად რომ შევაჯამოთ და ერთმანეთთან შევაერთოთ, იმდენი მედალი იმათ არ აქვთ, რაც ჩვენ აქვს. პირველ ადგილზე ვართ. ჩვენ პირველ ადგილზე ვართ ამ მხრივ. ერთსულ მოსახლეზე მედლების რაოდენობით მე მგონი პლანეტის ჩემპიონები ვარ და აი ვამბობ იმას, რომ მაშინდელი ზეიმი, რაც აი ამ თასების თასის მფლობელთა წარმატებამ გამოიწვია, ეს გახდა განუმეორებელი და დასამახსოვრებელი. არასდროს, არც დამოუკიდებლობის აღდგენის დროს, არც მერე, აი ესეთი ზეიმი არ გვინახია და ეს მოიტანა ფეხბურთმა, ჩემო ვაღო იმ ფეხბურთმა, რომელმაც შენ გაქხადა პიროვნება, დღესაც შენ ხარ, რა თქმა უნდა, პოპულარული შენ ოჯახთან ერთად იმ შენ რეგიონში, აჭარაში, ხარ და ასე სრულიად საქართველოში და დღეს უძღვები აი ამ ვეტერანთა გაერთიანებას. და ეს ვეტერანები არიან ისინი, ვინც სხვადასხვა დროს შექმნეს აი ეს ძლიერი მაგნატი, რომელსაც თბილისის დინამო ჰქვია და დინამო მაინც დინამოა. ვაჟა აზარაშვილს უნდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადოთ, ისეთი სიმღერა გვაჩუქა, მანამდე სანამ თას მოვიგებდით. ეს არ იყო თასის მოგების გამო, ეს იყო 76 წელს, როდესაც თასი მოვიგეთ საბჭოთა კავშირის და საკავშირო თასი ერევნის არარატთან გამარჯვების შემდეგ, მითუმეტეს თან 3-0, თან მე კოტე და ნუზარ ჯუღელის სამი კომენტატორი ვიყავით იქ ჩვენ მოსკოვში და აი ვაჟა აზარაშვილის ეს შეიძლება ითქვას მრავალსაუკუნოვანი ეს ჰიმნი ფეხბურთის დარჩა და დარჩება ყოველთვის, იმიტომ რომ მე მგონი ესე იგი ფეხბურთი კი არა, რა სახეობაში არ უნდა იყოს წარმატება, ეს იქნება სპორტი, ეს იქნება სპირტი, არის ხოლმე მაშინა, ახლა პივის მაშინა შეიძლება რა, გერმანიაში უგებდით ჩვენ ქართველები გაგუჭირდებოდა, მოგლედ ეს იქნება აგერ ახეთ ყავს მე ერთეულთა ბრძოლის წარმომადგენელი და რომ სახეობაში, ეს იქნება პოლიტიკაში, დიპლომატიაში, მეცნიერებაში, ყველა გამარჯვებას უხდება ეს მომენტი. კი, ეგენაც. გამარჯობა, გამარჯობა დინამო. ხო, მე მინდა ორდე სიტყვა ჩვენ დაესწრო. მოგესალმებით, დიდი მადლობა. ბატონო, ჩვენ მოწვევისთვის და მე მინდა კოდეზე თუ ორი სიტყვა რა. პიროვნება. სხვადასხვა კოდე მახარაძის დაბადების დღე გრძელდება, ალბათ მომ წელიწადი გრძელდება. მომავალ დაბადებას. ბატონო ჯამბე, ჩვენ არაზუსტს ვაცდენ. კი, თქვენ გვახსენებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ არ არსებს რომ არ მოვიდეთ საფლავზე, რომ არ ისაუბრეთ. პიროვნება, რომელიც ახლოს. ხო, პიროვნება, რომელიც თითქმის ჩვენთან იყო ყოველთვის. აი თამაშები გონდა თქვა უეფაზე. სულ ჩვენთან ერთად იყო, სულ აი როიტყვია რა ურთიერთობა გონდა. ისეთი პიროვნება იყო. ყოველთვის მოგვინახავდა რაღაც სიტყვას ისეთ რო შემოსულიყო ჩვენთან რაღაცა ისა და ჩვენაც რა არის ცი ყველაფერს აი ამას იმედი თვალით უყურებდით ყოველთვის. ხო ეს ადამიანები რო გეტყვით, აი თქვენ ბიჭებო უნდა მოიქოთ დღეს და რაღაცა და ესეთი რაღაცა. თან მე მახსოვს თქვენ გასახდეში ამბობდით, კოტე მაღალაძე ჩვენთან არის, ესე იგი უკვე სტიმული გაქვს, მოტივაცია გაქვს თამაში, უკვე მოგებულია. ხო გეუბნები, ეს სადაც კი წამოყვა და სადაც იყო, ყოველთვის მოვიგეთ რა. და ნოდარა გეჭდებოდა ეს გამატან სულჩებთან იყოსო და ახალდა ციცხონებული და მართლაც ესე იყო, ეგეთი პიროვნებები ალბათ საუკუნეში ერთხელ იბადებოდა. არა, ნაცხირო, ორი საუკუნეში არ დაბადებულა. ესე იგი, მე 20 და 21-ში ჯერჯერობით არ დაბადებულა. ეს სხვადასხვა ის ყავებს ვკითხე. ამბობენ რომ ყავები სამ საუკუნეს ცხოვრობენო და
მეუთხარიზე როგორ გონიათ მეთქი და ხოლმე მომიტრაზო არა არც ამ საუკუნეში არ დაიბადებო აი რაღაც აი სხვანაირ პიროვნება იყო რომელსაც აი ეგეთი ჭკვიანი კაცი მე არ მინახი რა აი ყველანაირად სორი ბძანეთ თქვენ შემოჯამლეთ რომ გინდა ხელოვნებაში აი ეგეთი სახიობობა გინდა ეს ფეხბურთში კომენტატორობა აი რაღაცა უჭკვიანესი პიროვნება იყო მე აი დამადობა მაგაზე ხოლმე მაგაზე თუ შინაურავ შევყვეთ მაშინ ყველაფერი და თქვენი იმდენი რამე ილაპარაკეთ ბათუმის დინამომ რომ მოგო კუნბიშებს იქა ბათუმში ბათუმში წვიმა აგარ წვიმა შეზო კოკის პირული წვიმა და ჩელებაძის ბოლო თამაში იყო ჩელებაძე მითამაშა და თქვა რომ მე ვთობებ აქტიურ ფეხბურთს არ დატოვა მე მაინც დაბრუნდა უნდა და მან მუშაობის დაწყება ხო და машин იყო ერთი 600 კაცი შეიკრიბა машин იყო ქართული კულტურის ხელოვნების პოეზიის სპორტის პოლიტიკის დიპლომატიის დღე დღე იყო მაშინ ბაბუ იყო ხო არა არა ეს машин იყო 91 წელს პაპონიზე აჰო სორი საბჭოთა კომიტეტის დივანი და машин მითხრა მე და კოტეს ჩვენ ცხოვრობდით სასტუმროში ტურიში და მე კოტე და იგი უნდა კიდე ჩვენი რედაქციის წარმომადგენლები რომ მოდი ხართ რესტორანში და ჯამლეთ კოტეს უთხარი რომ თამადა მოგეთ 600 კაცი იშდა და კოტე ვითამადა რაღაც სასაულად ბეურჯერ ვარ სასაულად თან მერე მაგრაც სვამდა რეფერი მაგას არ ეტყობოდა და ყველა თავი რა იყო სვამდა ყველაფერს არაყი ღვინო შამპანური კონიაკი ვისკი ზეგი აურევდა ყველაფერს და არაფერი არ ეტყობოდა ეს არ დათორებოდა თავი ეგ იყო რომ ფიზელი იყო და იქ რო ითამადა დილის 4 საათზე მოვედით სასტუმროში 7 საათზე დაგვედნენ და ანგისაში წავიყვანეს ბერძნებსო მაგარი ხაში აქვთო და იქაც გააგზელა მაშინ გიგო ხუხაშვილიც იყო ეს დრამატიკი დრამატურგი იმიტომ რომ ხელოვნების დღე იყო პოეზიის დღეც იყო იქ მაშინ ბათუმში ყველა იყო შეგრებილი და მე 11-ს დამავიწყდება და სვათაშორის ჩელემ გთხოვა რომ კოტემო ერთი კარგად დამახასიათოსო იმიტომ რომ машин საქართველოსი იყო სულ 20 მინისტრი და აჭარაში ყავდათ 40 მინისტრი. არა, ყველა მინისტრი ესრებაოდა. კარგი დახასიათება იქნება სტიმული იმის რომ მე კარგ სამუშაოს მომცემენო და მოგეთ კოტემ ისე დაახასიათა რომ მე მგონი ერთ-ერთი მინისტრი მოხსნეს ხსნიდნენ და რეზოს ნიჟრამდნენ, მაგრამ მე რეზო დარჩა მაინც ფეგუჩი. ჩელებაზე რომელიც ასევე ისტორიული პიროვნება იყო. ჩვენთვის შემოვახო. მე მინდა თქვა ისიც რომ ერევანში როდესაც ნიკიტა სიმონიანის 75 წლის იუბილე გადაიხადეს სომხეთში და ეს გაგებდა პრეზიდენტის დონეზე. სწორედ პრეზიდენტის დონეზე იქნა მიწვეული თამადა კოტე მახარაც. 1000 კაცი ესწრებოდა კოტე იყო სოფიკო ჭიაურიდან ერთად. მაშინ ჯივაძის დამატებით რამდენიმე ფეხბურთელიც მურთაზეცაგონი და ეს იყო რაღაც საოცრება ესწრებოდა რამდენიმე ქვეყნის პრეზიდენტი ესწრებოდნენ რა თქმა უნდა საკავშირო ფეხბურთის წარმომადგენლები პრეზიდენტი მოადგილეები ნიკიტა სიმონიანი თავისთავად მეტი საქართველოს და მას ჰქონდა შეხება თავისთავად იყო პოპულარული პიროვნება მაგრამ ერთი კვირის შემდეგ როდესაც დამთავრდა ეს იუბილე სომხეთში საუბრობდნენ არა ნიკიტა სიმონიანის შესახებ, არამედ კოტე მახარაძის შესახებ, რომ ეს რა ითამადა კოტე მახარაძე. მოკლედ, კოტე მახარაძე იყო გენიალური მსახიობი, გენიალური რედაქტორი, გენიალური მწერალი, გენიალური რეჟისორი, კომენტატორობაზე უკვე აღარაფერს ვამბობ და მეგობარი, მეოჯახე და ამასთან დამხმარე და ქველმოქმედი. უამრავი ხალხი ყავს მოწყობილი სამსახურში, რა თქმა უნდა, ისეთი, ვისაც ეკუთვნის ეს და ეხლა იყო ბიუროკრატია, ყოველთვის იყო. ებრძვიან ბიუროკრატიას ყველა ქვეყანაში, ყოველთვის, მაგრამ ბიუროკრატიის დამარცხება ბოლომდე თითქმის შეუძლებელია. ხო და კოტესთან მოდიოდნენ ისინი, ვინცაც ეგონა, რომ თავი დაჩეგრულად მიაჩნდა, რომ მას ნიჭი ჰქონდა, მაგრამ არ იღებდნენ და აი კოტე ასეთ ნიჭი ერ ხალხს, სწორედ გზას უყალავდა. მოკლედ კოტე მახარაძე, ვახო, მე მინდა შენ გაიხსენო, აი შენ პირადად შენი ერთ-ერთი საუკეთესო თამაში ჩაატარე, შენთვის ეს იყო საბჭოთა კავშირის ნაკრები, კოტე მახარაძეს მიყავდა რეპორტაჟი და შეიძლება თქმა უნდა
განმეორებით იმ თამას ნახავდი. Ну, ახლა რა თქმა უნდა, აი ამ ხრიბ გაიხსენა შენ. Ну, იმიტომ გეუბნები, რომ აი როდესაც ეგეთი პიროვნება იყო, რომ აი მithumetax და ქართველები თამაშობთ 6 კაცი რა, ხო აზე ხარ, თან თბილისში ხო ეგ თამაშიში, ეგზე კარგად იცი. 11 კაცი 6 ქართველი. ხო? გაიხსენე რა ეს ქართველები. აუ, ესე იგი, ჯერ ახლოს მიკროფონთან ახლა. მინდორზე რო გამოდიოდი ჯერ პროსტა უბრალოდ რა, აი თბილისში გამოდიხარ, სულ სხვა არის რა, ვინდრე ახლა მოსკოვში ხარ იქ რაღაც ლუჟნიკებზე საქ რო გამოხვი და უკვე აი შენზია დამოკიდებული, ჩვენ უნდა გვეთამაშა ისე რომ აი თამაში უნდა მოგვეღო. ვიგებით ორი დროს და განტარი ყავდა მეკარეა რუსეთს ნაკრები. ხორიბურთი ისეთი გაუშვა, აი პარა რაზდიუალკაში აშტიფცემეთ რა. ხო ეს კაი განტარი იყო და არა ქართველი. ო ქართველი კიდე რა არის. და მე რა თამაში რო დამთავრდა, ჩამოვიდა რა კოტეს და თქვენო ბიჭებო ის გააკეთეთ რას გასაკეთებელი იყო. ნაღდად გეუნები რა, აი პირში გითხა, ჯიგრები ხართო, აი ვაშკაცები ხართო, რო გული და სული ჩადეთო რა. ამას არავინ არ გეტყვის, არ ჩამოვა კაცი და ისა ხო რა, ისეთი თბილი ადამიანი იყო, რომ აი ჩამოვიდა, ნახა და მაინც იმედით არაფერი. თქვენი ბრალი არ იყო, ნუ რა მნიშვნელობა გწავალი, ჩვენი იყო არ იყო, მაინც იმედით გამოვედი, ცოტა აბაღლოვით გამონდიხარ კაც პიროვნება რო ამას გეტყვის და ყველა გახარებული ვიყავით მაგისებით, მაგრამ წაგებული ქონდა თამაში რა მაგე. ჩვენ კი მოვიკალით თავი, მაგრამ სპეციალურად გააკეთეთ მათ არ მოვაგებინეს რა. და ამის შემდეგ უკვე დამოვიშვიდობთ ნაკრებს ყველა. სხვადასხვის აი ეგეთი რამ რო 6 ფეხბურთელი იყო, მაგალითად 6 5 იყო, როდესაც პელე ჩამოვიდა ბრაზილიის ნაკრები მოსკოვში და თამაში ჰქონდა 1965 წელს, აი მაშინ 5 ქართველი თამაშობდა. აბა, ვინ იყო აზორა? ბარკაია. სიჭი. ბარკაია, სიჯინავა, მესხი მეტრეველი. 5 იყო. მესხი მეტრეველი, ბარკაია, სიჯინავა და გავაზაშვილი. გავაზაშვილი, აზორა. 5 და სხვადასხვის აქ დაბალ შემოსასწორში ჩვენთან გვაქვს სურათ. ხო. პელე და 4 შავი, ესე და არ ყო. კი, მე ჩვენც გვაქვს. ხო, იმ ზარგარიანმა, დიდმა ფოტოკორესპონდენტმა, პელე და 4 შავი და უკან პარამონოვი იყო, მე მგონი. ერთმიანი რომელსაც უთხრესო დაიმალე რა, ჩვენ აქ შავებს ვიღებთ და პელე და 4 შავი არის აქ, ესე იგი არის სიჯირავა, პარკაია, მეტრეველი, მესხი, მოგლედ ბევრია რა თქმა უნდა გასახსენებელი იმ მატჩების გახსენება შეგვიძლია, რომელიც კოტე მაღრაძის მიყავდა უცხოეთში, სხვა პლანეტაზე, საქართველოში, ქართულად, რუსულად და რაც თავარია კოტე მახარაძემ თავისი რეპორტაჟი დაიწყო კალაბურთი 1957 წელს, როდესაც თბილისში ჩამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრები. მე ვამბობ 57 წელს, მაგრამ ერთხელ თენგიზ გაჩინაძემ ასე მოძებნა სტატია, სადაც არის დათარიღებული 1978 წელი. ნუ ამას არ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ეს მე ვწდები თუ გაზეთდება ამას 57 წელს 8 წლის ვიღარ და აი მაშინ ამერიკის ნაკრები ჩამოვიდა და ეროსი მანჯგალაძემ, სპორტული რეპორტაჟების პირველმა პატრიარქმა, ეროსი მანჯგალაძემ შესთავაზა კოტე მახარაძე და უთხრა, რომ ენაწყლიანიც არისო. ნუ სასწაული გონიერების პატრონია და აზროვნების და ნიჭიერების და მეხსიერების. ამასთან კალათბურთელიც არისო. კოტე მახარაძე ბევრმა არის ის დღესაც კი, რომ 1955 წელს იყო საბჭოთა კავშირის თასის მფლობელი კალათბურთში. მართალია მოედანზე ფინალში არ გამოსულა, მაგრამ იყო შემადგენლობაში. ისე ხო თამაშობდა? და თამაშობდა ძალიან კარგად, თამაშობდა ამ თეატრებს შორის, ეგ იყო ერთ-ერთი საუკეთესო მსროლელიც და გამთამაშებელიც და არც მიგვი სხვა და შორის. ეს არ ვიცოდი პირველად და აი მას სურათიცა მაქვს, რაღაც მეათე ნომრი დგას ამ ჩვენს გუნჩი და ცხოვრებულმა ნოდარ ჯორჯიკიამ გაიხსენა, რომ გიგვინდოდა ერთი წუთი შეგვეგლო მაინცო, მაგრამ არ იყო ისეთი თამაში, რომ არ იყო იმ დონისა, არ იყო მოთამაში, რომ გამოიყვანებ ძირითად ხუთეულში ან მინას მეორე ხუთეულში, მაგრამ იყო შემადგენლობაში ზე, რომ კალათბურთის ისტორიაც იცოდა და კალათბურთსაც თამაშობდა კარგად. 57 წელს ეს ყველაფერი გამოადგა, წაიყვანა თავისი პირველი რეპორტაჟი და მეორე გახდა
საფეხბურთო კომენტატორი, თუმცა მაშინ ჩვენ არავინარ ყოფილვართ, ესე ეროსი იყო, კოტე, მე თენგიზ ნათაძეც შიგადაშიგდა, მე რო გითხარო პროფესიონალურად ყოველდღე ყოველკვირას სიმღერას აყვანას, მაინც და მაინც თავს არ იკლავდა და ამასთან ყავდა კიდე მირაგულ ავსაჯანიშვილი და აი მე მოვედი მე კონკურსის შედეგად და მაშინ ჩვენ არ ყავდა მარტო ფეხბურთის, მარტო ჭიდაობის, მარტო კალათბურთის სპეციფიური კომენტატორი როგორც ახლა. ჩვენ მიყვავდა ყველაფერი მე და გოტეს ეროსის ჰქონდა გამოცხადებული რომ ფეხბურთის გარდა არაფერს არ გავეკარებიო და დანარჩენებს მე შემოგვიერდა ნუგზარ ჯუღელი, თემურ ჯაფარიძე და მიყვავდა ყველა რეპორტაჟი. ეს 4 კაცი იყო. მახსოვს 4 მე კიდე ბატონაცხიშვილი იყო, პატარქალიშვილი, პავლე ბატარქალიშვილი, დატოლაცხიშვილი იყო საერთაშორის, ზიანინოშვილიც იყო, ნანა ალექსანდრიას კომენტატორის შორის, მოგლედა ეს სპეციფიური კომენტატორების რაოდენობა მე გაიზარდა, ამას ყველაფერს არეგულირებდა დავით ხლიბაძე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სტაჟიარი ტელევიზიის თანამშრომელია და სპორტული რედაქციის რედაქტორი, მთავარი რედაქტორი და მასაც ჰქონდა კარგი პიროვნება. 45 წუთი და აჭარაში ჰქონდა, აჭარის ტელევიზიაზე ჰქონდა კიდევ ბათუმის ტელევიზიაზე სპეციალური გადაცემა, რომელსაც ყველა უსმენდა, ყველა ელოდებოდა, ისე როგორც ოთარ სეფიაშვილის გადაცემას, ხო? ეს კინო გადაცემა რო იყო შაბათობით. თუ რამე მონიზებები ძიება. და აი დათო კლიბაძე 10 წლების განმავლობაში მართავდა სპორტო რედაქციაში ამ ყველაფერს და ის არის ბევრის მოწმე, დღესაც ძალიან კარგად გამოიყურება დათო კლიბაძე, ახალგაზრდად გამოიყურება და ახლა ვიყავით, იყო პრეზენტაცია გია გორგოძის კიდევ ახალი ჟურნალის 10-იანისა და ამასთან ქართული ფეხბურთის ახალი წიგნი გამოვიდა. მთლიანად ქართული ფეხბურთის ისტორია, თუ როდის ვინ იყვნენ პირველები და პირველად ნახე მე ანდრო ჟორდანია, როდესაც იყო კაპიტანი, დინამოს გუნდის კაპიტანი, ახალგაზრდა სასწაულებრივი თმების პატრონი, მე თმებს ვაქცევ ყურადღებას. შენც კარგი თმებია, სხვადასხვაშორის ვაქცევ ყურადღებას. ჯერ პატარა ვარ. მე ვერ შემომჭრა. 68 წლის. ხო რა, მე ვერ შემომჭრა თმები, ამას ვაქცევ ყურადღებას და გენიალური კოჩურის მფლობელი ანდრო ჟორდანია. როდესაც იყო 21 წლის, 22 წლის უკვე კაპიტანი და მან შემოიტანა სიცოცხლე ქართულ ფეხბურთში. მოკლედ სიცოცხლე შემოიტანეს, რა თქმა უნდა, მწვრთნელებმა, ფეხბურთელებმა, მაგრამ ამ ყველაფერს ფრთები შეასხა კოტე მახარაძის საუცხოო კომენტატორო. ყველაფერს ფრთები შეასხა და მთელს ევროპას და მთელ მსოფლიოს გააგებინა ეს ყველაფერი, ისე რომ კოტე მახარაძის აი ამ დაბადების დღეზე იქნებიან ბევრნი დიდობის პანთეონში, სადაც როგორც ის არის დაბადებული ფეხბურთელებიც, სულ ყველა მოვლენ იქ და მოვლენ ასევე 19 დეკემბერს, როდესაც იქნება მისი გარდაცვალების 15 წლის, ეს უკვე ერთგვარი საიუბილეო, რა თქმა უნდა ძალიან ცუდად ხდება ყურს, როცა გარდაცვალების საიუბილეო წელზე საუბრობ, მაგრამ აიც არის ამას აღნიშნავთ ხოლმე და ალბათ 19 დეკემბერს ჩვენ გვექნება უფრო მასიური შეხვედრა და ყველა ერთმანეთის გვერდში, იმიტომ რომ კოტე მახარაძე არამარტო ჯამრეც ეკუთვნოდა, მართალია მე ბედნიერი კაცი ვარ, რომ მისი მოწაფის ოფიციალური სტატუსით დავდივარ, მე ბედნიერი ვარ ამით, მე ეს მევალება, რომ ყოველ წელიწადს და ყოველდღე კოტე მახარაძე ვახსენო და დღეს ჩვენ კოტე მახარაძის სტუდიაში ვარ. აგერ ჩვენც უკან არის ფოტოები, რომელსაც ხედავენ ტელემაყურებლები კოტე მახარაძე თავის ამპლუაში და მათ შორის კიდევ რეზო ჩხეიძე, რადგან ეს სტუდია სწორედ სტუდიაა, რომ მთლიანად ტელევიზია იყო რეზო ჩხეიძის აქტიურობით შექმნილი და რა თქმა უნდა მას დაეხმარნენ სხვა ტექნიკოსები და კიდევ პიროვნებები, რომლებმაც ჩვენ ეს მემკვიდრეობით გადმოგვცეს, ისე რომ ვახო, რა თქმა უნდა დიდი მადლობა, რომ შენც მიიღე მონაწილეობა კოტეს გახსენებაში. მართალია კოტე არის ის პიროვნება, რომ ვინც არ უნდა მოვიყვანოთ აქ მწერალი, პოეტი, რიგითი მოქალაქე და საერთოდ სპორტთან ახლოს გაკერებულიც რომ არ იყოს, ყველა დიდი სიამოვნებით ისაუბრებ და მის შესახებ. ახლა გადავიდეთ სწორედ იმ ორთა ბრძოლებზე, რომელსაც სხვადასხვანაირად ვეძახით, ბრძოლა წესების გარეშე.
ერთეულ და შეხვედრები, თუმცა ყველაფერზე მოდი შენ საუბრი დეტალურად, მიდომედეს რომ მამა შენი არის ამ ფედერაციის პრეზიდენტი და შენ გარკვეული ხარ, როგორც მებრძოლი კი არა, მარტო მებრძოლი, როგორც ფუნქციონერი, მამა შენი არის ფუნქციონერი და ევალება, რომ ყველანაირად დაეხმაროს ამ ფედერაციას, კახაბასილია საერთო ჯამში კონფედერაციას. ისე რომ წინაგადაცემაში მიხუმრი კიდეც რა არის კონფედერაცია რაღაა მეთქი უშუალოდ რო თქვა იქნებოდა ესე იგი ცხენოსნობის ფედერაცია კონა ფედერაცია მაგრამ ქართულად ვერ გავიგებ თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა ესეც იუმორია და ეხლა ისაუბრე შენ შესახებ ისაუბრე შენი წარმატებების შესახებ შენი გამოსვლების შესახებ როდის გეკრება მომავალი შეხვედრა და ამ ბრძოლებს ჩვენ დიდ ყურადღებას ვაქცევთ. მე პირადად ერთ-ერთი პირველი ვარ, ვინც ათეული წლების წინ პირველად ჩატარდა სპორტის სასახლეში სწორედ ეს ორთა ბრძოლები და მე მყავდა ეს რეპორტაჟი, ხან წამყვანი ვიყავი და ხან სპორტული კომენტატორი და ჩემთან ერთად იჯდნენ სწორედ ამ ბრძოლებში გამოცდილი მსოფლიო ჩემპიონები, ტყეშერაშვილი, ზაზა, რომელიც დიახ, ზაზა კობა თავისმა ორივენი კობა, ზაზა ორივენი იყვნენ საბჭოები, ჯერ ზაზა იყო და მერე კობა და ასევე ტარიელი და ამირანი ძმები დიახ, ბიწაძეები რომლებმაც საერთოდ დააფრთხეს მთელი მსოფლიო. დიახ, მოგესალმებით ყველას სტუდიაში მოწვევისთვის. თქვენ ისეთ პილად საუბრობდით ბატონ გოტეზე, ძალიან მესიამოვნება და მინდა ერთი ფაქტი გავიხსენო კიდე. არარატი ახსენეთ და სომხები ახსენეთ, საქართველოს ნაკრებმა ზუსტად წლები არ მოხსოვს, მე მგონი ყველაზე დიდი ანგარიშით 7-0 მოუგო სომხეთს. ეს იყო ეს თამაში 7-0 ჯორის ეს დიდი ანგარიში მაშინ ილია დათუნაშვილმა ერთ ტაიმში 24 წუთში გაიტანა 5 გოლი და მე ისე არარატმა რევანში აიღო 5-1 მოგვიდა. ხდება ხოლმე სპორტია, ილია დათუნაშვილი გატანილი 5 გოლი თან 22 წუთში ერთ ტაიმში 22 წუთში ასეთი რამე. ეხლა რაც შეეხება 7-0 არ იყო ანგარიში იყო, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია რომ ეს იყო დიდი ზე იმის საქართველოში და მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსა და ესე იგი თბილისის დინამოსა და არარატ შორის იყო სამდრო საცოცხლო ბრძოლები მოედანზე, მწვანე მინდორზე, მერე უკვე მეორე ტაიმები, მესამე ტაიმები და მესამე ტაიმები, მერე უკვე ეს იყო რაღაც საუცხო მეგობრობა და ისიც მახსოვს, როდესაც მარკაროს 80 წელს იუბილე გადაუხადა. როგორაცოს ვახვეს შეხვალ ერთ-ერთი ჟვანიასთან ერთად ერთ-ერთი ორგანიზატორი და მე ვიყავი თამადა და მიხარია რომ აი მარკაროვის 80 წელს იუბილე არ გადავიხადე. ასევე არ გადავიხადე თბილისში ოგანესიანის 50-ის იუბილე. ეს იყო ცხეთაში გუჯაში იქაც თამადა ვიყავი, ცოტა წავიდა ბახო, იმიტომ რომ აიც პოტე მახარაძის ისი გაზდილი მძადი მახარაძის მოწაფე ვარ და ამიტომ მეც შემშვენის და მეც მევალება რომ არა მარტო კომენტატორობა, არამედ არც თამადობა არ დავიწყო. ხო და რა შეეხება ახლა ჩვენ სპორტს, სულ ცოტა ხნის წინ 11 რიცხვში ჩავატარეთ საერთაშორისო ტურნირი აქ თბილისში, მივიღეთ აზერბაიჯანის, სომხეთის, თურქეთის, ირანის სპორტსმენები პატარებშიც სხვადასხვა ასაკში. საკმაოდ წარმატებული შეჯიბრი გამოდგა. ბატონი კახას დახმარებით მოხდა, რა თქმა უნდა, კონფედერაცია საქმეში იყო და ესე ნელ-ნელა მივიწევთ წინ ამ სპორტულად. მე მინდა კიდევ მიულოცო გამარჯობა კობას ყავდა თავისი მოსწავლეები ტყეშელაშვილს, შეჯიბრზე იყვნენ ევროპაში. გამარჯობი დაბრუნდნენ ბიჭები, მიულოცო, მოვიკითხავ სულ ყველას. ხო და კიდევ რა არის ცით? ვინ არ გამიხსენებია? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა. დიდი წვლილი მიუძღვის ზაზასაც და კობასაც ამ სპორტის განვითარებაში და ბიზაძეებსაც, რა თქმა უნდა. Ну, შემდეგი თაობა მე უკვე ჩვენ მოვდივართ, ეგენი ჩემზე უფროსები არიან. ბევრი რაღაცა გვაქვს ნასწავლი მათგან, შემდეგი თაობა ჩვენგან ისწავლის, ჩვენზე უკეთესები იქნებიან და ასე შემდეგ. მე კონტრაქტი მაქვს რუსეთის ერთ-ერთ ორგანიზაციასთან, კერძოდ ჩეჩნებთან. წელიწადში 3-4 ჯერ მიწევს ჩასვლა და დამიძახებენ, მომემზადები, ჩავდივარ, ბრძოლობ. შემდეგი ბრძოლა მომიწევს სადღაც თებერვლის ბოლოსკენ,
როგორც ახლა ჩემი მომზადება იმაზეა დამოკიდებული. დანარჩენი უკვე იქ გამოჩდება თვითონ კლეტკაში ზოლის შემდეგ ვინ იქნება მოგებული, წაგებული და ჩვენ გვერდში გვიდგას კიდე მიდააღნიშნო კახა, ბატონი კახა ძალიან ბევრს გვიკეთებს ამ სპორტისტვის, მარტო ჩემი სახეობისთვის არა, სხვადასხვა ბევრი სახეობისთვის. ახლა სიძია სასწაული ორგანიზატორების ნიჭია. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. მე ეგეთი მობილური კაცი არ მინახია წინა გადაცემაში. მე მგონი ახსო ტელემაყურებლებს თქვი რომ კახას ვესაუბრები თბილისში და უშოთ ხუთშაბათს ვეუბნები რომ კახა ეყვა. მექნება გადაცემა და რას იზამდე მოვარ რა თქმა უნდა. უცებ მესმის რომ შაბათს არის წასული რომელიღაც ქვეყანაში დიდ საერთაშორისო სულ მოგზაურობს. მიწვეულია როგორც ორგანიზატორი, მიწვეულია როგორც ჟიურის წევრი, მიწვეულია როგორც მსაჯი, როგორც ერთ-ერთი პოპულარული პიროვნება მსოფლიოში. მერვე დანის პრობელია ბოლოს და ბოლოს იაპონიაში სხვადასხვა სამურაების სპორტის სასახლეში. მან გაზარდა მრავალი მსოფლიო ჩემპიონი, მათ შორის ლევან გორელაშვილი, რომელიც გახდა იქ სწორედ კარატეში სამგზის მსოფლიოს ჩემპიონი. ესე იგი აი შეჯიბრების დროს იმ სპორტის სასახლეში სამი ოქროს მედალი ჩამოიტანა. ახლა ისიც რომ სხვადასხვა სახეობა კარატეში და შეიძლება რომ სამივე მედალი წამოიღო და ყველაზე პოპულარული იაპონიაში სწორედ არის კახა ბასილია, იმიტომ რომ მერვე დანის. ეს არ არის ტექნიკური დანი, სხვადასხვა მე მეოთხე დანი მაქვს, მაგრამ მაქვს როგორც საპატიო ესე იგი ჯამლეთ ხუხაშვილს, რომელსაც ისე გადასეს ეს მეოთხე დანი, ჯერ მესამე, მერე მეოთხე და ასევე ასე დანების დანა არეგონო დანა. დანის გადაცემა ხდება ხოლმე, ხო? ეს დიახ, როგორ არის ხდება, მაგრამ ეს არის მოქმედი. მოქმედი და ისიც მახსოვს სპორტის სასახლეში, როდესაც მან მოაწყო სოფლიო მაკაბის თასის გათამაშება. მისი ინიციატივით მოხერხდა ეს და ჩამოსული იყო ისრაელიდან. დიდი ნიჭი და შესაძლებლობა აქვს ორგანიზატორებს. 400 კაცი ყავდა, 400 კარატისტი იჯდა არენაზე, აქ სპორტის სასახლეში და საუცხოო სილამაზე შეგვნა და რა თქმა უნდა დიდებული შეჯიბრებაც ჩაატარა და მე ისიც მახსოვს როგორ გამოვიდა თვითონ და დაანგრია ყველაფერი რაც კი დახვდა სპორტის სასახლეში. რკინა თავით, ხელით, მუხლით, ხრით არა ქონდა მნიშვნელობა. რკინა, ფიცარი, აგური. უბრალოდ არ დატოვა არაფერი მთელი და მე ორი დღე სპორტის სასახლეს ყველა თანამშრომელი მობილიზებული იყო რომ ეს გაეტარა. დაელაგებინათ. დაელაგებინათ და დაესუსტებინათ სპორტის სასახლეს. აი ესეთია კახა ბასილია რაღაც უშერეთ ენერგიის პატრონი და ამასთან ეხმარება კიდე იმ ხალხს, ვისაც უნდა მწვრთნელობა, ვისაც უნდა იყოს და უშოთ ინსტრუქტორი, ხო, ამ დარგში და ასწავლის, მოიყვანს, ლექციებს დაასწრებს, შემდეგ მას ხავს უამრავი მეგობრები, თავის კოლეგები, რომლებიც ამაში იღებენ მონაწილეობას, რომ ასწავლონ ახალგაზრდა წარმომადგენლებს და მისცემს იმ სერტიფიკატს, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ შენ ეს კარატის რომელიმე სახეობა გადასცე ახალგაზრდა თაობას. ეხლა კიდე ახალი შემოვიდა ისრაელიდან კრავმა გახარა, შენც კარგად იცი კრავმაგი, რომელიც არის თავდაცვის ყველაზე კარგი საშუალება და გაბი მიხელია, გაბრიელ მიხელაშვილი ისრაელში კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი, ის უკვე მსოფლიო მასშტაბის კრავმაგს ხელმძღვანელობს მსოფლიო მასშტაბით და აი აქ შემოვიდა საქართველოში და კიდევ ამბობ რომ ყოველთვის მზადაა კახა ბასილია გაუღოს კარი ყველას, ამეცადინოს სასწავლოს და მისცეს ოფიციალური სერტიფიკატი. შემდგომი კიდევ მინდოდა დამემატებინა ჩვენი ფედერაციის გეგმები გვაქვს ახლა ახალი წლების. მიგუმედეს რომ ამაშინია პრეზიდენტი. დიახ, ახალი წლების. საქმის კურსში ხარ და ამიტომ გეუბნები რომ ახალი წლების მერე გეგმავთ შემდგომ ტურნირს, ისევ მოვიწვევთ სხვადასხვა ქვეყნებს. რუსეთიდანაც გვეყოლებიან, უფრო ალბათ ჩეჩნები, ინგუშები, დაღესტანელები და ძლიერი სპორტსმენები ძალიან. როდესაც საქართველოს სასახლეში ტარდებოდა, შენ ცოტა პატარა იყავი, მაშინ გლადიატორი რო გამოდიოდა ჩვენ. გია ჭირაღიშვილი, დია. გიასაც დიდი წვლილი მიუძღვის ამ სპორტში შემდგომ, რა თქმა უნდა. და აი მაშინ იყვნენ ჩეჩნებიდან ჩამოსული იყო მსოფლიო ჩემპიონი, ესე იგი ну, равис волкодавсе захтнен имас, მაგრამ თვარწები მაშინ ზაზა შეხვდა მას და ზაზა შეხვდა და მოუგო შეხვედრა, ეს იყო სასწაული. ხო და ჩვენი ესეთი შემდგომი ტურნირი გვექნება ახალი წლების მერე. დიდი გეგმები გვაქვს, ბატონი კახაც ხარს და გუჭერს.
შემდგომ გავაშუქებთ, როგორც საჭიროა და რა ვიცი, ხარდაჭერა. აი ხო ჩვენ ნაკრებში, შესახელობაში ისეთი. ჩვენს ნაკრებში, საქართველოს ნაკრებს ყავს რამოდენიმე ძალიან წარმატებული სპორტსმენები, უმეტესობა მოღვაწეობთ რუსეთში. იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში არ არის ისეთი მხარდაჭერა, მოგეხსენებათ უყველა. რუსეთში, კავკასიაში. ხო, ნუ უფრო კავკასიაში. კავკასიაში. კავკასიაში, ევროპაში. ზოგს ეს რუსეთი ცოტა ყურს მოჭრის, არა? კავკასიაში. არა, ჩვენ ჩავდივართ რუსებს. დავანგრევთ და ჩამოვდივართ. ეს ალბათ სასიამოვნო ფაქტი იქნება. ნუ არის შემთხვევა, ხა სპორტი ხან წააგებ, ხან მოიგებ, მაგრამ ხო და გავდივართ, ჩხუბობ სპორტსმენები, მოვდივართ რა ეს სპორტსმენები არიან დაახლოებით 6-8 კაცი. ერთი სპორტსმენი შვედეთში ყავს, საფრანგეთში ყავს კიდე ერთი სპორტსმენი. და სხვადასხვა ქვეყნებში არიან ესე გაფანტულები, მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ვერ უჭერს მხარს არ ვიცი რაღაცის და გამო. ან რის გამო არ ვიცი. ნუ კარგი იქნებოდა რომ მხარი დაეჭირა. ისე ვერ უჭერს როგორც როგორც საჭიროა და გვინდა, ვერ გვიქნება. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, კახა ყველაფერს. რატომ უნდა გავრბოდეთ? ჩვენ სხვა განსაცდოთ. ყველაფერს აკეთებს კახა იმისათვის, რომ ეს ისე წინ წავიწიოთ, რა თქმა უნდა. ისე გინდათ ის მოხდეს და შენ ახლა შენზე გვესაუბრე, შენი ზონითი კატეგორია, შენ მე ისე რომ მითხარი გაცემის დაწყების წინ, გავოცდი რომ შენ გამოდიხარ 70 კგ ზონითი კატეგორიაში და შეჯიბრების წინ გიხდება საკონის კლება. საკმაოდ მრავალი კილოგრამის კლება და შენთვის ეს არ წარმოადგენს პრობლემას ერთი კვირის განმავლობაში. არა, ამას არაფერი არ აქვს დასაკრებელი. ახლა როგორ არის იცით? გასავლეთ. ჩვენი ეს პროფესიონალი სპორტსმენები, ვინც მოღვაწეობთ, მარტო ჩვენ სახეობაში არა, ყველგან სადაც პროფესიონალური სპორტია. ხდება ესე. სპორტ სავარჯიშო წონა მაქვს 80 კილო, 10 კილოს ვიკლებ, ვაბარებ 70 კილოს და მეორე დღისით ჩვენთან ეგრე ხდება, აწონის მერე მეორე დღეს არის ბრძოლა. მეორე დღისით მინიმუმ 7-8, შეიძლება 9 კილოთი უკვე მეტი ვიყო. ანუ ავდივარ ისე ვიმჩემო 80 კილომდე. ვიღდგენ ძალებს და ესე მარტო მე არ ვარ. ყველა მთელი პროფესიონალები ეგრე არიან, ვისაც ხვდები და ჩვენი ქართველებიც. ესე კიდე კაი დაოსნობის წესი არ არის რომ შეჯიბრების შემდეგ წონია. ხო, იქ სხვანაირად არის. ჩვენ და სხვანაირად საბრძოლო ხელოვნებებში სხვანაირად არის და ეს რთულია, რა თქმა უნდა, არის იქ ყובה, სხვანაირად უნდა იყובო, წლებს სხვანაირად ღებულობ. დიდი წვალება გვიწევს, მაგრამ უძლებთ, სხვანაირად არ შეიძლება. შედეგი ისე არ მოდის, თუ არის შრომა და არის წვალი. შენ მე უნდა გამოგიყვანო ხოლმე, ესე იგი, ამ წონის კლების სასწავლებლად და კარგი ინსტრუქტორი იქნები, რომ როგორ ერთი როგორ უნდა დაიკლო. ვეცდები. მე ერთ დღეში 8 კილო მოიმაგო. ვეცდები. აა, მოგლეთ, მე მინდა წარმატებულის რო. მადლობა, მადლობა. რა თქმა უნდა, ეს სახეობა საკმაოდ მართალია დასაწყისში ისე ვერ მიიღო საქართველოს და ცოტა ალმაცერად უყურებდა ამ ამბავს ბრძოლა წესების გარეშე, როცა ჩატარდა და იგი იყო ბრძოლა თითქოს სიკვდილამდის ასე ჩანდა. მაგრამ მერე ნელ-ნელა, მე მგონი, ყველამ გაიგო, მითუმეტეს რომ უცხოეთიდან მიდიოდა გადაცემები ამ კიკბოქსინგის სხვადასხვა სახეობის კა ერთი. კა ერთი, ხო, აი ამ კა ერთის შესახებ და მერე ყველამ შეიყვარა ეს სახეობა და რა თქმა უნდა ანუ რა ჩვენი ქართველებს ჟინი გვაქვს აბსოლუტურად ძალიან ძლიერები ხართ. მე არაერთი სხვადასხვა სახეობის წარმომადგენელი, სპორტის სახეობის წარმომადგენელი მინახია, რომელსაც გამოუტყვენ სურვილი და გამოსულა სპორტის სასახლეში, მაშინ ძალიან გენიალური რინგი იშლებოდა, რინგი დავარდა მაგაზე საბრძოლო და ძალიან ლამაზად და სადღესასწაულო სტილში მიმდინარეობდა აი ასეთი შეხვედრები და ჩვენი ათო ხურციძე, რომელიც გახდა მსოფლიო ჩემპიონი და მსოფლიო ჩემპიონის ქამარი, აქ შეინარჩუნა, მე მგონი, ვახსოვს ყველას. კიდევ ძალიან ძალიან ძლიერი სპორტსმენი ყავდა მსოფლიო ჩემპიონი, მე მინდა გავიხსენო გურამ გუგენიშვილი, გესოდინებათ, ავტოკატასტროფაში დაიღუპა ნადირობის დროს და მაგასაც გურამისაც ძალიან დიდი წვლილი აქვს ამ სპორტის განვითარებაში. რა ვიცი აბა. ყველას, ვისაც ამ სახეობის განვითარებაში აქვს წვლილი, ყველას დიდი მადლობა, ყველა გავიხსენოთ, ისე როგორც გავიხსენე ჩვენ გოთა მაღალაძე, რომელსაც საერთოდ საქართველოს განვითარებაში აქვს წვლილი შეტანილი, საქართველოს არამარტო სპორტის, არამედ ხელოვნების, კულტურის,
და ყველა დარგში მეტად ისეთი უნივერსალი როგორიც გადამახარაზე იყო მე ჯერ არ მეგულება და მე ნახოთ სოთაშორის ყავს იზაბელ ხვაძე ძალიან მაგარი მსახიობი ძალიან ნიჭიერი მსახიობი თუმცა შეიძლება მსახიობობაში ვინმე შეეჯიბროს და აჯობოს კიდეც მაგრამ მე ვლაპარაკობ იმ გადამახარაზე რომელიც იყო მაგიდასთანაც პირველი რომელიც იყო მიკროფონთანაც პირველი ყველა სახეობის მწოდნეებს შორის პირველი და ხატვაშიც პირველი და სცენაზეც პირველი და ყველგან პირველი. აი ესეთი კოტე მახარაძის დაბადების დღეა. დღეს და სწორედ აი მის საპატივცემოდ ყველა შევიკრიბებით დიდუბის პანთეონში. დიდი მადლობა ძირდა სტელ მაყურებლებო, მომავალ შეხვედრამდე. Thank you.